ვერცად ისე ვერ ხუმრობენ, როგორც ამ ქალაქში. ეს ქუთაისია. შესაძლოა ბევრმა ეს საკითხი საკამათოდაც მიიჩნიოს და ქუთაისს პირველობაშიც შეეცილოს. მაგრამ იმერული ენაკლიმატი ხუმრობა რომ ქართულ იუმორში ნამდვილად გამორჩეული და კოლორიტულია, ამაზე არავინ დაობს. ჩვენთან ახალ წელს ასე ვტევია, საბერძნეთიდანვე გავს ანტასვევია. ჩვენთან სიახლე თაზენ ბევრია, გაძვით აღარ გავტვევით რა ქონის წელია. ნაცოლი მაშხალა ცაში იშლება, სოჭის ზამთრის ოლიმპიადა ჩაიშლება. ახალ წელს იგებს გვაქვს გვეშლება, იმედია არ დაგვეშლება. ცოცხალ ანეკდოტებს ისინი თავად ქმნიან, თუმცა 21 საუკუნის ქუთაისური ხუმრობის საფუძველი მაინც ადგილობრივი ტრადიციული იუმორია. ის რა მაინტერესებს, ბათუმში როგორ ხდებიან ახალ წელს? აუ, ბათუმში ძალიან მაგრა, ბიჭო, კონცერტებია იქ, ფეიერვერკები და ძალიან მაგრა, აუ, ბათუმში. ყოფილის, ქუთაისში როგორ ხდებიან? ქუთაისში ძალიან მაგრა, აგერ ნაძვისწყე დაგვიდგენ უკვე, აგერ ნაძვისწყე არის, არა პრობლემა, იქ მაგიდას გავხდით, გრძელ მაგიდას შემოუწყდებით უბრალად ასე და ქეიფობ და ხულოში როგორ ხვდებიან? ხულოში ხვდებიან რომ ახალი წელი მოდის. ე ბიჭო, ახალი წელი მევიდა, წამოდი ვიქეიფოთ, კაცო. ვისთან წევიდე? ჩემთან, წამოვიდე, რა პრობლემაა? ბიჭო, ო, რა არის, არა სტუმართ მოყვარეები ხართ, ვიღაცა არ წევიყვანოთ, კაცო რო წავა. გავპატიჟოთ? ვინ მერე იდეა გაქვს? ფიქრობ, ახლა ლალი რო დავპატიჟოთ მოროშკინა. ე, გიშ ხო არა? რა იქ ლალი მოროშკინა, რა თუნდა ლალი მოროშკინა დაპატიჟებ აბა. მოვა მაგი ჩანგალზე, ის ჩანგალზე მოვა. გამარჯობათ, როგორ ხვდებით ახალ წელს ქუთაისში? კაი გამარჯვებით, დაი. გამარჯობათ, ელოდებით თუ არა თოვლის ბაბუას ქუთაისში ახალ წელს? 12 საათამდე მოუსვი და თუ არ მო ადრე. გამარჯობათ ბიჭებო, რომელი ტრადიციული კერძით ხვდებით ქუთაისში ახალ წელს? ჩაკონცხული ინდა.